და თაფასებს დროებითი მმართველების დანიშნოს რესპუბლიკელების წევრი დავით ზურაბიშვილი. უმრავლესობის წევრის შეფასებით პროცესები შესაძლოა სამართლებრივ ქაოსამდე მივიდეს. დეპუტატი ხელისუფლების დაინტერესების ეჭვზე საუბრობს. Проблема იყო თავად გადაწყვეტილება, ის мотиваცია. ერთი რა мотиваციას დაედო რომ თურმე ესე იგი შეიძლება არასწორად გაშუქდეს რაღაცეები, ისე არ უნდა გაშუქდეს, ისე არ უნდა გაშუქდეს და შემდგომ ამისა მართლად დანიშნა იმ ადამიანის, რომელიც თვითონ აქვს პრეტენზია ფლობელობას და აგერ ბატონმა ქიბარმაც გამცროლო წილის ნახევარს უთმობს კიდე. ხა მისი დანიშნა როგორც ნეიტრალურის, ну ეს ყველაფერი რა თქმა უნდა სერიოზულ, ძალიან სერიოზულ ეჭვებს აღძრავს, ზოგს ეჭვიც არ აქვს იმისი, რომ აქ იყოს სხვა მხრიდან ჩარევა, კერძოდ ხელისუფლების მხრიდან ჩარევა, ეს პრეცედენტი არ გავიდეს. ერთხელ თუ გავიდა ასეთი პრეცედენტი და აი ესეთი რაღაცა გახდა შესაძლებელი, როდესაც რეალურად იწყება აღსრულება, რეალურად მაშინ როცა აღსრულება არ არის და შეჩერებულია საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ, ამას ექნება პრეცედენტული ხასიათი და შემდგომში ნებისმიერი სხვა ხელისუფლება წესებს რო არ ვიცეთ, თოთ მივიღებთ რაღაც სამართლებრივ ქაოსს.